მოგესალმებით გელა, პირველ რიგში 2-ოდე სიტყვით გააცანი თქვენი თავი მაყურებელს. მე ვარ გელა ცალანი, 21 წლის სვანეთიდან, ესტია. სწავლობ ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში ქართული ფილოლოგიის ფაკულტეტზე. უშუალოდ რომელი ასაკიდან გაგიჩნდათ ინტერესი ამ საქმიანობის მიმართ და აი რა იყო თქვენი პირველი კონკურსი ან გამოსვლა, როდესაც ესე საჯარო დაადგით ფეხი ამ სფეროს მიმართულებით? ინტერესი 14 წლის ასაკში გამიჩნდა და პირველი იყო 25 თებერვალს იუნკერთან საპატიოცემოდ გამართულ საღამოზე. და რა წარმატება მოგიტანა იქ მონაწილეობა? წარმატება არა, მაგრამ გამოცდილება მივიღე. ოქროს მართვაში რატო გადაწყვიტა მონაწილეობის მიღება და რა მოლოდინები გაქვს მისგან? მოლოდინები ის, რომ უფრო მეტი ადამიანი გამიცნობს. მადლობა, წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმიანობაში. ოღონდ მადლობა. მე დამხედებს ქვეყანაზე და რა შეედრება. ციხე ტაძრებით სადასულან ლოცვა ვედრებად. წევს ვეფხვის ტყავზე საქართველო მზის წილ ხდომილი. თავს დასდგომია იალბუზი ხელაპყრობილი. თითქოს ლოცულობს ცადაღავლენს ხმათა ხავერდებს და საქართველოს დღეგრძელობას გამჩენს ავედრებს. თრთის ვენახები, თრთის ყანები, თრთის გალავნები, თრთის საფლავები წმინდანების დაფლავნების. ზოგი ციხეა, შეკივლება, ზოგიც გაფრენა, ზოგს გაუშვია ხომალდივით ნისლი აფრებად. ზოგი ამაყილი ლეოა, ზოგიც გასროლა, ზოგიც შორიდან ცის დამიწის, მოჩანს სასწორად. წლებმა იხულა, იხვართქალა და ციხეს შეება, ხავსად, დუმილად, ჭილყვავებად დაბუდეებად. თვითონაც მთელი საქართველო ერთი ციხეა და გილეწია მტერო. მაგრამ ვერ აგიღია, დიდება თქვენდა, თოროსანო ბერო მამებო, თქვენ შეგინახავთ ენა, რჯული, ერი, სამეფო წიგნებს უსხეთხართ, ვენ ახდება ფოლიანტები და საქართველო, სულ სიკაჟებ გულიათდები, ვინაც ააგო, ნიკორწმინდა, სვეტი ცხოველი დიდება მის ლანც, მე არავარ მეტის მთხოველი კედლებს, ფრესკებად შეხიზნულო, წმინდა დედანო, ხვედრი თქვენებრი აღარავის გადაეტანოს, კურთხეულ იყოს, ვინც განშჭურიტა კლდეში ვარძია სულით განათლდეს, ვინც აკვანი მისი არწია, ვინაც პირველად დაიმღერა ვეფხვი და მოყმე იმ გუთნის დედას, მზადავარ ვეყმო, კირით ხურონო, კალატოზნო, ოსტატ შეგირდნო, თუ სადმე რამე ცოდვა გქონდეთ, ღმერთმა შეგინდოთ. ოცი ხის ლოდო, ჩამოშლილო, ჩამომსხვრეულო, შენ ძვალო, ჩემო გატანჯულო, ჩემო სხეულო გოდოლ ბურჯნო, გალავნებო ნაგებო მკვრივად, ნაბზარი რა, ყველა თქვენი ნაკაწრი მტკივა, გამისკდეს მიწა, თუ შეგბღალოთ, თუ გივერაგო, შენ საქართველოს ფარაბჯარო, ჯაჭვის პერანგო, ეჰეი, სიმღერით ყელ სიღადრავს შენი მგოსანი, ვაზით და ფრესკით ჩემი მხარე მარადი ცნობა და საქართველოს ციხეებზე მზის შუბოსანი დგას მეციხოვნედ მარადისობა.